Allianz, Zahnarzt irgendwie, ne? Schönste, schönste, so da, so war die so. Это пичо. Багария. Аша. Викайфе ჩვენ დღეს ნახავ. აქ ეგრევე ხედავ, ჩაგდება და ეგრევე შუკა ზის უკვე აქ. ბალახებია, მაგრამ რა უშავს. თან როგორი ბალახებია. ბალახებში არა. აუ ის მეორე რა მოხია ბიჭო? ოხ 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 რა кайფია. აх, შემოდი აქ. ის მეორე მოძუს გავიჯო მეორე შუკამ. მოდი აქ. პაპი გოსტა. აი, кай ზომა აბი 9 კილოზე ცოტა მეტი იქნება. კაი შუკა 9 კილოზე დიდია. არა ფოტოზე გაუ იმას ვიზამდა მე რაც ჯანდაბად მინდა გაუშვე ბოლოს. გადაუღე ფოტოებში. აია. მეგა ბას. ემ გონის შუკა რომელიც პირველად გეიქცა. ბაღაზე. აბა მე ვიჩობდება ზნახოთ რა იქნება. მაგიდე ისდეს. პროგრამა. Я говорю, она стоит, я. Ох, шен моцхта. Эх. Ну, шхмитяни палахи хо именно. Камацама. ასე სამასი გრამი იქნება. არც ისეთი პატარა. სიტუაცია აქტიურია მაინც. ის ბალახებიანად. აი. დაიგამარჯობაო.
დიდავი გუუში ახლა დავასებიანოთ. დავიდა. ახლა ხა. პირში ბალახი არცო. ამოუღია ისე წავიდა. პირ დაკეტილი გუუში. შუკოვიჩო. შეხედეთ, წყალში ამ მთლიანი ტყე. ოხეთის ჭაობი. ჩემი. კიდე რაფერ არ ვიძირებია თანე. ოხ, ოხ. რა თანე ვიდა და ჩემი მეგობარი ისა. შევდივართ ნაბადის ბაზე. აქაც რა წეულია, წყალი მოგვეთ. ყველგანაა წეული. ოხ, რა შუკა გაიცავს ნაპირიდან. მეორე კიდე. შემაშინოთ. შემამოწმოთ. შემამოწმოთ შუკა. და სიზამს ნესნაზე. Oris. Майс дач да. Ай, ради набадило. Дерчо тави. Тави дерчо. Э, магари гашо вайхой. Аронда, рафла хом. А. Э. Агаза. Савида, ги. Шинок. Ну, кратись к нахат. Салам, ара. Салам, бразильян. Агрессивный. Фу, урда укети, да, види. Фу.
უფრო ჯანიანი ჩანს. Сото там пахло колозе. Перцы из перца. This is Zawida, Kaya, I'm going to be sure today. This is the same as I'm going to get here. Ага, мауши ту იქნება. Рами дарченили. Адре гиго шука. Опа! Майс мовида. Ар дамагалата боблерма. Ен кенатсуале. Оп-оп-оп-оп-оп. Уше генатсуале кайзома. Дгэс гони колазе дидия. Боблери майс. О, бичо. Амас რა დაზიანებული აქ. ოახ ჩე. აი кай 700 გრამამდე ია кай სისხო. რა გადოუყლაპია. ოახ ჩე. მაგარია. Окле древандели თევზაობა დავასრულეთ მეგობრებო. ცუდი გასვლა არ გამოგივიდა. ისე თუ ასე ვიჭირეთ ფრესკარი ყლაპიები. დაბადის ტბაზე და არხებშიც. რავი,
საერთო ჯამში არაუშავდა რა. არ ვიტყვი რომ ძალიან აქტიური იყო, მაგრამ მაინც სიტუაცია გამოიჩინა თავი. დიდი ზომებით არა, მაგრამ მაინც ვისი ამომდეთ საერთო ჯამში. აბადროებით და მომავალში ხვედრამდე აუცილებლად დაიდება საინტერესო სათევზაო ვიდეოები.